საზოგადოდ ისეთი პროდუქტია, რასაც თითქმის ყველა ოჯახში ვამზადებთ, მაგრამ ფიქრობდი, რომ რაღაც გამორჩეული შეიძლებოდა რომ გამეკეთებინა. მაგალითად, პიტნის მურაბა, რაც საკმაოდ საინტერესო აღმოჩნდა შემდგომ გარშემოყოფებისთვისაც. შემდგომ უკვე დაემატა და იყო გოგრის მურაბა. აი, მას შემდეგ, რაც შევიტყვე პროგრამის შესახებ, გახდი ახალგაზრდა მეწარმე, რომელსაც ახორციელებს USAID ზრდა პროექტის ფარგლებში ასოციაცია სამხარეო განვითარება მომავალი საქართველოსთვის, გადავწყვიტე, რომ მეც ჩემი ბიზნეს იდეა პიკანტური მურაბების სახით დამერეგისტრირებინა პროექტში. აღმოჩნდა, რომ იდეების განხილვის შემდეგ ერთ-ერთი საინტერესო იდეა იყო ჩემი და შემდგომ ეტაპებზე გადავედით. ძალიან საინტერესოა პროგრამა იმ მხრივ, რომ ახალგაზრდებს, განსაკუთრებით მათ, ვინც რაიონებში, დაბაში, თუნდაც დაბა ასპინძაში ცხოვრობენ, მიეცათ უფრო მეტი გასაქანი. მე ვარ ახალგაზრდა დედა, ორი შვილი მყავს და იმის ნაცვლად, რომ რაღაცა სახლში დამჯდარიყავი ჩემთვის კომფორტულად, გამოვედი ჩემი კომფორტის ზონიდან და ვეცადე, რომ რაღაცა გამეკეთებინა. და ჩემი აზრით, მე ვიქნები ერთ-ერთი სტიმული, ერთ-ერთი მაგალითი სხვა ადამიანებისთვის.